ხო რა სიუჟეტია ეხლა? გადაუღე ეს. ხო იღებს მაინც. არა, არა, ნოკრი, ნოკრი. ხა. კაცი ძმაო, ეფიზიალი. თაიმერზე ხო არ ყავს დაყენებული? აბა შუქე, შუქე შევაკრა. არ ჩავაკრა. არა, არა, შუქი არა. მამა ძმაო, ეს ალმანი უყვარს რა და A B C D. კარები მიკეტეთ რა აივნის. ალეკო მიკეტე აივნის კარები. არ შეეშინდეს. მიდი მიდი კაცი კაცი. აი A B. გაუშვი, გაუშვი რა. აბა ჩააქრე, აბა ჩააქრე. ნუ გეშინია. არ თავი. შეეშვი. არა, მე ხეს წავალ. ნუ თავი გეშინია. ჩააქრე ნიკოშ. მოდი მერი, აბა შეუმელი, შეუმელე, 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 შეუმელე. ყოჩაღ ნიკუშ. მე გავუმატებ იმას. ბიჭო, მე რო გაიცადა რა. ძმაო, ბლა ბლა. A B C. ნუკრი იმას გიყვებოდით რა, ეს ნოველა რა, უგემდეს რომ მოეწყო. ქართველი შედის გასაძალაფო. ქეთო ნუ ეფარა. მოსაპარაკე. ხო და კი მიდევს ლოგინში რა და გაიღვიძებს და აღებს შუქს და ეს დაადგება პისტოლეტი დაკახელები რა ხელებს ვერ აწევს. რა ჭირსო რაღაც ავადმყოფობა ჭირს ამას. აუ მეტი ავადმყოფობა ჭირსო და ამაზე დაიწყებენ მთელი ღამე ნიკოლოზ ნიკოლოზ, ჩემი სიცოცხლე გილოცავდი. შენ ჭამს ეხლა? ავადმყოფობა.